როგორც ირკვევა, რამდენი მილიარდი დოლარიც არ უნდა გქონდეს ანგარიშზე, ვოუქიზმი, ანუ სექსუალური უმცირესობების გამოვიზების იდეოლოგია მაინც უფრო ძლიერია. სოფლიოში ყველაზე მდიდარმა ადამიანმა ილონ მასკმაც კი ვერაფერი გააწყო მის წინააღმდეგ. ტრაგედია ცისარტყელას ფერებში მასკების ოჯახს 2020 წელს დაატყდა თავს. როგორც თავად მილიარდელი იხსენებს, გაგანია პანდემიის პერიოდში, როცა ისედაც ყველაფერი ქაოსში იყო გახვეული, მას ნამდვილი შემოტევა ჰქონდა ექიმების მხრიდან, რომლებიც ითხოვდნენ მისგან 16 წლის ვაჟიშვილისთვის სქესის შეცვლის ნებართვაზე მოეწერა ხელი. დღეს მას კი დარწმუნებულია, რომ 4 წლის წინ ის მოატყუეს. უმტკიცებდა, რომ თუ არ მისცემდა შვილს სქესის შეცვლის უფლებას, ის აუცილებლად სუიციდით დაასრულებდა სიცოცხლეს. რაღაცნაირად მაშინ არავინ აუხსნა მამას, რომ მისი თანხმობის შემდეგ მისი შვილის სტერილიზაცია დაიწყებოდა. მაშინვე დაიწყებდნენ სქესობრივი მომწიფების შემაფერხებელი ბლოკატორების ორგანიზმში შეშვებას და 16 წლის ბავშვის სრული ამ სიტყვის მნიშვნელობით დასახიჩრებას. ორ წელიწადში კი, ანუ როცა სავიენი უკვე 18 წლის, ანუ სრულწლოვანი გახდა, ტრანსგენდერული ოპერაცია ჩაუტარეს და სავიენი ვივიენად გადააკეთეს. გაუგნებელი ილონ მასკი მხოლოდ მაშინღა მიხვდა, როგორ გააბითურეს და შეცდომაში შეიყვანეს. მომატყუეს, თქვა მასკმა. არავინ ამიხსნა, რომ ბუპერტატის ბლოკატორები ფაქტობრივად სტერილიზაციის წამლებია. ასე რომ მე დავკარგე ჩემი შვილი. იმ სახელს ვეღარ დაუძახებ, რაც დაბადებისას დავარქვით. ჩემი ვაჟი ქსავიე მოკვდა. ყველა უბედურების მიზედად ილონ მასკი LGBT იდეოლოგიის ფუძემდებლურ პრინციპს, ეგრეთ წოდებულ ვოუქიზმს ასახელებს. ვოუქიზმი, ანუ სიტყვა გამოგვიძება ფსევდო ლიბერალებმა ერთგვარ სოციალურ ტერმინად აქციეს, რომლის შინაარსიც მარტივი ენით რომ გადმოგცეთ ასეთია: ადამიანს, რომელსაც ვოუქიზმი, ანუ გამოგვიძება ემართება, ის მაშინვე ხდება ლიბერალური ღირებულებების უპირატესობას და ხდება LGBT ტოლერანტული. მოგლედ ვოუქიზმი დასავლეთში დღეს ყველაზე მოდური ტრენდია. ის პროგრესულობის სინონიმია და სწორედ ამ ვოუქიზმის მოდას აყოლილმა ქსავიენმა დაიღუპა თავი, დაისახიჩრა სხეული და დაირქვა ვივიენი. მასკების ოჯახში ტრაგედიები ამით არ დასრულებულა. იმის გამო, რომ მამამ შვილის შიზოფრენიას ხარი არ დაუჭირა და სხეულის დასახიჩრება არ მოუწონა, აწ უკვე ვივიენმა მამაზე პრაქტიკულად უარი თქვა. პირველ რიგში მასკი ტყვილში დაადანაშაულა. ყველაფერი იცოდა და თანხმობასაც გააზრებულად მოაწერა ხელიო. ქსავიენმა რომ იტყვიან ბოლომდე გაართულა და განაცხადა, რომ აღარ სურს რაიმე სახით იყოს ასოცირებული თავის ბიოლოგიურ მამასთან. ამისთვის საბუთებიც კი შეიტანა კალიფორნიის სასამართლოში და სახელთან ერთად გვარიც შეიცვალა. დედის გვარზე გადავიდა და გახდა ვივიენ ჯენა უილსონი. გამწარებულმა ილონ მასკმა კი მთელი ჯავრი კალიფორნიაზე იყარა, როგორც ყველაზე გარყვნილი და ადამიანის დამღუპველი კანონების მქონე შტატზე. მას შემდეგ, რაც კალიფორნიამ მიიღო კანონი, რომელიც უკრძალავს სკოლებს მშობლების ინფორმირებას მათი შვილების სექსუალური გადახრების შესახებ, მილიარდელმა გამოაცხადა, რომ ეს უკვე ბოლო წვეთი იყო და თავისი კომპანიების SpaceX-ისა და Twitter-ის სათაო ოფისები კალიფორნიიდან ტეხასში გადაიტანა. ჩვენი სიუჟეტიდან შეიტყობთ იმის შესახებ, თუ რის გამო და როგორ ტირიან ყველაზე მდიდარი ადამიანები დედამიწის ზურგზე. ილონ მასკი, კაცი, რომლის სახელს და გვარს არამხოლოდ კაცობრიობის, პლანეტის მომავალსაც კი უკავშირებენ, რომელმაც შესაძლოა ბევრად განსაზღვროს, როგორი იქნება თანამედროვეობა მომავალში, რომელმაც ყველაზე ღრმად შეიხედა კოსმოსში LGBT ლობისტები ჰომოფობიაში ადანაშაულებენ. ფერადების მფარველების ხედვის არეალში მასკი პირველად მაშინ მოექცა, როცა ფლორიდის გუბერნატორის რომ დესანტისის მიმართ საკუთარი პოზიტიური პოზიცია დააფიქსირა, რითი გამოიჩინა მან თავი დანარჩენებისგან. რატომ დაუკრა ტაში ამერიკელმა ბიზნესმენმა მხოლოდ და გამორჩეულად მას? იმიტომ, რომ ფლორიდის გუბერნატორი ღიად გამოვიდა LGBT ლობისტების წინააღმდეგ და საუბარი ვინმე პირად სივრცეში შეჭრაზე, გეი წყვილების განსჩაზე, ან მათ აკრძალვას კი არ ეხებოდა, არამედ მცირეწლოვან ბავშვებს. დესანტისმა კანონპროექტი ნუ იტყვი გეი დაალობირა. Florida's so-called Don't Say Gay Bill is now law. ამ კანონს გენდერული იდენტობისა და ჰომოსექსუალიზმის განხილვა უნდა აეკრძალა მცირეწლოვან ბავშვებში. მარტივად რომ თქვათ, დესანტისის სკოლებსა და ბაღებში LGBT პროპაგანდის წინააღმდეგ გამოვიდა. მალევე პრესის ფურცლებზე გამართულ დისკუსიაში ჩაერთო. განხილვის თემა იყო შეკითხვა: რა არის ქალი? ამ შეკითხვაზე პასუხად მასკმა დატვიტა:
ჩვენ ერთდროულად გვეუბნებიან, რომ გენდერული განსხვავებები არ არსებობს და რომ გენდერები იმდენად განსხვავდებიან ერთმანეთისგან, რომ შეუქცევადი ოპერაცია ერთადერთი გამოსავალია. შესაძლოა ჩემზე უფრო ბრძენმა ვინმე შეძლოს ამ დიქოტომიის ახსნა. ერთი თვის წინ კი მასკის გადაწყვეტილებით კალიფორნიაში SpaceX-ისა და X-ის სათავო ოფისები დაიხურა. ბიზნესმენმა თქვა, რომ საქმიანობას ის ტეხასში გააგრძელებს. ასეთი დემარში მან კალიფორნიის დემოკრატი გუბერნატორის გევინ ნიუსომის საკანონმდებლო ინიციატივას დაუკავშირა. დემოკრატი პოლიტიკოსის გადაწყვეტილებით შტატის სკოლები ვალდებულნი აღარ იქნებიან მშობლებს შვილების გენდერის შეცვლის განზრახვა შეატყობინონ. მარტივად რომ ვთქვათ, მშობლებს საკუთარ შვილებზე ზრუნვისა და პასუხისმგებლობის უფლება ჩამოართვეს. როგორც ჩანს, გუბერნატორმა მიიჩნია, რომ ფერადები პატარებზე უკეთ იზრუნებენ, მოულიან და ფერად სურვილებსაც აუსრულებენ. ეს ბოლო წვეთი იყო ამ და ამ დრომდე მიღებული სხვა კანონების გამო, რომელთა წიერიში ოჯახებსა და კომპანიებზე მიაქვთ SpaceX-ის სათავო ოფისი კალიფორნიის ქალაქ ჰოუთორნიდან ტეხასის ქალაქ სტარბეისში გადავა. დაწერა ილონ მასკმა X-ზე. დააკვირდით, ამ ჩამონათვალში ტესლა არ ფიგურირებს. ეს კომპანია ილონ მასკმა ჯერ კიდევ 2012 წელს კალიფორნიის ქალაქ პალო-ალტოდან ტეხასის დედაქალაქ ოსტინში გადაიტანა. გევინ ნიუსომისთვის ეს გაფრთხილება უნდა ყოფილიყო. ამერიკელი ბიზნესმენი დაწერს კიდეც. კალიფორნიის გუბერნატორს ერთი წლის წინ ვესაუბრე და გავაფრთხილე, რომ თუ ის კანონს მიიღებდა, კალიფორნიას ბევრი ოჯახი და კომპანია დატოვებდა. საუბარია ისევ და ისევ იმ სკანდალურ ინიციატივაზე, რომელმაც მშობლებს შვილები უნდა წაართვას. ფაქტობრივად ასე გამოდის. ასე რომ ამერიკელი ბიზნესმენის LGBT ლობისტებთან დაპირისპირების ისტორია 2021 წლიდან იწყება. 2024 წელს კი გაგრძელდა და უფრო დემონსტრაციული ხასიათი მიიღო. ის არ გავს ბიზნესმენების იმ კატეგორიას, რომლებიც იმის შიშით, რომ კარიერა ან საზოგადოებაში მდგომარეობა არ გაიფუჭონ. ან ფერადების მფარველებს კოჩს უგორებენ. მასკი თავის გადაწყვეტილებაში პრინციპულია და ღიად აფიქსირებს პოზიციას, რომ ამ ბრძოლისთვის ყველაფერს გაიღებს. შემთხვევითი არ არის, რომ ის ფინანსურ კონტრიბუციას დონალდ ტრამპს უწევს. ადრე ის, როგორც სხვა ბიზნესმენები, შემოწირულობებს როგორც დემოკრატებს, ისე რესპუბლიკელებს აძლევდა. თუმცა წელს პირველად ტრადიცია დაარღვია. The Wall Street Journal-ის ინფორმაციით, ამერიკელი მილიარდერი დონალდ ტრამპის საპრეზიდენტო საარჩევნო კამპანიას დააფინანსებს. ბიზნესმენი ტრამპის მხარდასაჭერად ყოველთვიურად $45 მილიონს გამოყოფს. ასეთი გადაწყვეტილება მან დონალდ ტრამპის ლიკვიდაციის მცდელობის შემდეგ მიიღო, წერს გამოცემა. ილონ მასკმა აშშ-ის ყოფილ პრეზიდენტს მხარდაჭერა ღიად გამოუცხადა. And you know Elon, I love Elon Musk. Do we love him? I love him. მან და რამდენიმე ამერიკელმა ბიზნესმენმა ტრამპზე თავდასხმის შედეგად დაზარალებულთა ოჯახებისათვის დახმარების ფონდში $100,000 კონტრიბუციაც განახორციელეს. ნათქვამია სტატიაში. მაგრამ რატომ? რისთვის გახდა ის LGBT ფერადების სამიზნე? ილონ მასკის გადაწყვეტილებებს ხან პანდემიას მიაწერდნენ, ხან ფობიებს. ერთ დღესაც კი ამერიკელმა მილიარდერმა ყველასათვის მოულოდნელად განაცხადა: ჩემი ვაჟი მოკლეს. Your son is dead. ეს შოკის მომგვრელი ფრაზა მაშინვე მსოფლიო მედიის ეპიცენტრში მოექცა. ოჯახური ტრაგედია. ასე შეაფასებენ მილიარდერის მდგომარეობას და უკვე გასაგები გახდება ამ ბრძოლის ყველა დეტალი, მიზანი და ამოცანა. მე ფაქტობრივად მომატყუეს, როცა ქსავიერთან დაკავშირებით რაღაც დოკუმენტებზე ხელი მომაწერინეს. ეს მანამდე მოხდა, ვიდრე რაიმეს გავიაზრებდი. თან კოვიდიც ჰქონდა, ასე რომ ბევრი გაურკვევლობა იყო. მითხრეს, რომ თუ ქსავიერი ამას არ გააკეთებს, მან შეიძლება თავი მოიკლას. ჩემი ვაჟი ვოუკიზმის იდეოლოგიამ გაანადგურა და მე დავიფიცე, რომ ამის შემდეგ მეინსტრიმული აზროვნების ვირუსს გავანადგურებდი. ამ მიმართულებით გარკვეული პროგრესი გვაქვს. ტრაგედია მასკების ოჯახში 2020 წელს დაიწყო. მასკის ვაჟმა სქესი შეიცვალა და გახდა ვივიენ ჯენა უილსონი. მაშინ ის 18 წლის იყო. მე ვაჟი დავკარგე, მომატყუეს. მე მუქრებოდნენ დოკუმენტებს, ხელს თუ არ მოაწერ, შენი ბიჭი თავს მოიკლავსო. მოტყუებით მიღებული თანხმობის შემდეგ კი ექიმებმა მის შვილს სტერილიზაცია გაუკეთეს. ის უკვე გოგოა. ამიტომაც მასკი დღეს მხოლოდ კოსმოსში აღარ იხედება. დედამიწაზე მას ახალი გამოწვევა გაუჩნდა. ეს ახალი ტრენდული ვირუსის, ვოუკიზმის განადგურებაა. ვოუკიზმის იდეოლოგია გამოიყენება სექსუალური უმცირესობების მიერ და ნიშნავს საკუთარი თავის როგორც ინდივიდის ცნობიერებას, რომელსაც აქვს უფლებები. 18 წლის ქსავიერ მასკმა კამინგაუთი 2022 წლის ივნისში გააკეთა. პარალელურად მან სახელი ქსავიერი ვივიენად შეცვალა და დედის გვარზე გადავიდა. არ მსურს ჩემს ბიოლოგიურ მამასთან რამე საერთო მქონდეს გარეგნობით ან ფორმით.
ვივიენი ტყუპის ძალ ძმასთან, გრიფინთან ერთად 2004 წელს კალიფორნიაში დაიბადა. ის მასკისა და მისი პირველი ცოლის ჯასტინის შვილია. ილონ მასკი მოატყუეს და სკანდალმაც იფეთქა. როგორც ჩანს, სწორედ ასეთი გაუთვალისწინებელი უსიამოვნებების თავიდან ასაცილებლად გადაწყვიტა კალიფორნიის გუბერნატორმა კანონმდებლობა შეეცვალა და მშობლებისთვის შვილზე პასუხისმგებლობა ჩამოერთმია. მშობლებს თურმე არავინ ეკითხება მათი არასრულწლოვანი შვილები რა გადაწყვეტილებას მიიღებენ. ადამიანებად აირჩევენ ყოფნას თუ საერთოდ თავს ცხოველებად გამოაცხადებენ. გოგოები ბიჭებად გადაქცევას მოისურვებენ თუ პირიქით. ეს LGBT ლობისტების თქმით მხოლოდ მათი საქმეა. თუმცა პროპაგანდისთვის ათას ბჭყვიალა ზღაპრებს თხზავენ. ნათელ, უდარდელ და ბედნიერ ცხოვრებას პირდებიან. რეალობა კი გაცილებით უფრო მკაცრი და დაუნდობელია. მათ არავინ ეუბნება სიმართლეს იმის შესახებ, რომ სქესში მოგზაურობა შეუძლებელია, რომ ბუნების წინააღმდეგ წასვლა შეუძლებელია. და რაც მთავარია, ისინი სიცოცხლის ბოლომდე დამოკიდებულები არიან ექიმების აბებზე. ამ ტკივნეულ პროცედურებს და რეალობას ბევრი ვერ უძლებს და თავს იკლავს. ბევრი მძიმე დეპრესიაში ვარდება. Angry. What's going to happen to them? მე გაბრაზებული ვარ, რა მოუვათ ბავშვებს და ახალგაზრდებს, მწუხარ კაცობრიობაზე, ბავშვებზე. ტრაგიკული ისტორიები ბევრია. ცნობილი ფსიქოლოგები და ექიმები შესაბამისი პროფილის კლინიკებს ბავშვებზე სასტიკი ექსპერიმენტების შეწყვეტისკენ მოუწოდებენ. საუკუნის სამედიცინო სკანდალი. ასე შეფასდა მსოფლიო მედიაში WPC-დან გამოსული ფაილები და შიდა დისკუსიები. ეს ორგანიზაცია LGBT ლობისტებისგან და აქტივისტებისგან შედგება. ისინი კარნახობენ ეგრეთ წოდებულ მკურნალობის წესებს გენდერულ სამედიცინო დაწესებულებებს. ასობით საქმე გასაჯაროვდა და ჩვენ ნახეთ, როგორ ფუთავდა წლების განმავლობაში LGBT ლობი ბავშვებზე ზრუნვით, ბავშვებზე განხორციელებულ სამედიცინო ექსპერიმენტებს. ფაქტებზე მოგვიანებით ექიმებმა თავად ისაუბრეს. დოკუმენტებში წარმოდგენილია დიალოგები, რომელთა ავთენტურობაც დადასტურებულია WPC-ის მაღალ თანამდებობებზე მომუშავე ადამიანების მიერ. ისინი აღნიშნავენ, რომ ბავშვებს აქვთ უფლება მიიღონ გადაწყვეტილებები, რომელთა შესახებ მშობლებმა შეიძლება საერთოდ არც კი იცოდნენ. საუბარი იყო, რომ თუ ბავშვებს ეს სურთ, მათ ეს უნდა მიიღონ. ეს მათ სიცოცხლეს გადაარჩენს და ასე შემდეგ. თუმცა ამავე დიალოგებში ისინი აგრეთვე აცხადებენ, რომ ბავშვებს არ შეუძლიათ გააცნობიერონ ამ ნაბიჯის ისეთი დამანგრეველი გვერდითი მოვლენები, როგორიცაა სტერილიზაცია. გასაოცარია, რომ მათ ეს თქვეს და ამ ყველაფერმა გამოჟონა. ამის შემდეგ ალბათ შემაღლებული ადგილიდან ყველამ მთელს მსოფლიოში უნდა ვიყვიროთ, რომ ეს აბსურდი შეწყდეს. ეს სიგიჟეა, ჩვენ ასობით ათას ბავშვს გამოუსწორებელი ზიანი მივაყენეთ. მთელი ეს პროცესი 2000-იანების დასაწყისიდან იწყება. ჩვენ ეს უნდა შევაჩეროთ, რამდენიმე წელიწადში ვიხილავთ სარჩელებს აღნიშნულ თემებზე, რომლებიც ამ ინსტიტუტებს დაანგრევს. თუმცა ჩვენ დღეს და ახლა უნდა ვიმოქმედოთ. თუმცა LGBT ლობისტები რეალობის დამალვას ისევ სიცრუით ცდილობენ. ბავშვებს არწმუნებენ, რომ ყველა, ვინც მათ წინააღმდეგ გამოდის, ჩამორჩენილია. პროგრესული აზროვნება არ აქვს. და თანამედროვეობისთვისაც შეუფერებელია. LGBT ლობისტების პოლიტიკა უკვე იმდენად სახიფათო და მძლავრი გახდა, რომ ილონ მასკმაც კი საკუთარი შვილი ვერ დაიცვა. და მაშინ წარმოიდგინეთ, რამდენად უსუსრო მდგომარეობაში არიან დანარჩენები. ისინი, ვისი მშობლებიც მხოლოდ შრომობენ, არც გავლენები აქვთ და არც მაღალ იერარქიულ საფეხურზე დგანან. რომ გახსოვთ კანადელი რობი ჰულანდის შემთხვევა. რა თქმა უნდა, მქონდა ამაზე პროტესტი, რის გამოც კლინიკა მიჩივა სასამართლოში. სანამ საქმის განხილვა დაიწყებოდა, სოცქსელებში შემომესიან გენდერ აქტივისტები. მთელი კამპანია გააჩაღეს ჩემ წინააღმდეგ და მოსამართლემაც ერთ დღეში გამოიტანა განაჩენი. ამიგზალა ჩემი 14 წლის ქალიშვილისთვის გოგო დამეძახა და ასევე ამიგზალა ჩემი ისტორიის გასაჯაროება. მამას სასამართლომ საკუთარ შვილზე საუბარიც კი აუკრძალა. ასე რომ ეს უკვე ხუმრობაც აღარ არის და აღარც ცისარტყელას ფერებია. ეს დიდი ბოროტებაა და ილონ მასკმა მის წინააღმდეგ ბრძოლა უკვე დაიწყო. ბუნებრივია, ქართველი ფსევდო ლიბერალებისათვის ილონ მასკი ერთი ჩამორჩენილი ბნელი ტრანსფობი და ჰომოფობია. ვოუქიზმი კი პროგრესის იდეოლოგია, რომელიც სადაც კი გავრცელდება, მოიტანს გამოღვიძებას, თავისუფლებას და ტოლერანტობას. საბედნიეროდ კაცობრიობის აბსოლუტური უმრავლესობა ჯერჯერობით მაინც ვოუქიზმს და მასთან დაკავშირებულ იდეოლოგიას მიიჩნევს გარყვნილების პროპაგანდად. ჩვენი ფსევდო ლიბერალები კი კაცობრიობის ამ უმრავლესობასაც ჰომოფობებს უწოდებს. ჰომოფობია სიტყვასიტყვით აღნიშნავს ადამიანის მოძულეობას. ხოდა ვინაა ახლა ნამდვილი ადამიანთმოძულე?
ის ვინც არასრულწლოვან ბავშვებს სხეულის დასახიჩრებას ურჩევს, ვინც კაცის მიერ ქალის რინგზე ცემას უჭერს მხარს, თუ ის ვინც ქალს ქალს უწოდებს კაცს კაცს, ხოლო ორივეს ერთად ტრადიციულ ოჯახს. კვირაში ოთხჯერ ყოველ საღამოს 10:15 წუთზე ყურადღებით დააგვერდით ლიბერალიზმის ანატომიას. დამეთახმებით ალბათ, რომ სექსუალური უმცირესობების მიერ ჯამრთელი უმრავლესობის დატერორება და შეურაცხყოფა უნდა დასრულდეს. ყველაფერი კი ტერმინების სწორად გამოყენებით უნდა დავიწყოთ. დავარქვათ ყველაფერს თავისი სახელი. ტრანსგენდერიზმი, ჰომოფობია. დროებით.